მოგესალმებით და დავიწყოთ ახლა დღეს საუბარი. ადრეც გქონდა ამ ადამიანთან დაკავშირებით, ამ დიდ ხელოვანთან დაკავშირებით თქვენთან საუბარი, ოღონდ რეალურად არა თქვენთან, არამედ ზოგადად საზოგადოებასთან. მაგრამ მეჩვენება რომ დღეს ძალზე აქტუალური პერსონაა, უბრალოდ მისი ცხოვრების პირობები, გარემო, წესით ძალიან საინტერესოა და მოდი იმიტომ შევარჩიე დღეს ეს მხატვარი, ეს და უდიდესი მასშტაბის უნივერსალური ხელოვანი. პირველ რიგში თქვა უნდა ისი ბიოგრაფია მომხიბვლელი და მისი მხატვრობა ხო გამაოგნებლად გრანდიოზული, შეიძლება მოგწონდეს ან არ მოგწონდეს. მაგრამ ეს არის ძალიან დიდი ხელოვნება. მქონდა მასთან რაღაცა გაორებული დამოკიდებულება მის ხელოვნებასთან გარკვეული პერიოდის შემდეგ, მაგრამ აი ბოლო დაახლოებით 1-20 წელია რადიკალურად შემეცვალა და უდიდესი პატივისცემითა ვარ ამ უდიდესი ხელოვანისა და ადამიანის მიმართ. მისი სახელი გახლავთ პიტერ პაულ რუბენსი. პიტერ პაულ რუბენსი, ახლა ყველა მიცით, თუნდაც ქართულ ფილმებში ძალიან სასაცილოდ არის, თქვა ერთ-ერთ ცნობილ ქართულ ფილმში, ასე გოდეველის ტიპის ფილმში, ზაც რუბენას ცოლზე ლაპარაკი. ხო, ნუ ახლა ეს ვისაც ახსოვს ჩემი თაობის და უფროსებსაც და უმცროსებსაც მიხვდებიან, რომ ეს პერსონა ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა გახდა ზოგადად საკაცობრიო ისტორიისათვის, როგორც ხელოვანი, როგორც მხატვარი, როგორც არაჩვეულებრივად რა ვიცი, უხვი შემოქმედებითი, რა ვიცი, მე დანატოვარის დამტოვებელი თუ შეიძლება ასე თქვას, მაგრამ აი ხა დღეს შევეცდებით ცოტა სხვა კუთხით ვისაუბრო ამ ადამიანზე, იმიტომ რომ მართლაც გვაქვს ამის საშუალება, აი ეს შევეხოთ ამ კაცის განსაკუთრებულობას. დავიწყოთ იმით, რომ ძალიან რთულ პერიოდში გაჩნდა იგი და ბიოგრაფია ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მის ცხოვრებაში და საერთოდ მე ყოველთვის ამასაუბრო ბიოგრაფიის გარეშე. ძალიან რთულია ხელოვნება გაიგო. საერთოდ როდესაც ჩემ სტუდენტებს ვეუბნები ხოლმე, რომ პირველ რიგში უნდა ვისწავლოთ, რა თქმა უნდა, კონტექსტები. კონტექსტით შეგვიძლია განვიხილოთ ხელოვანის ცხოვრება, ხელოვნების ხელოვანის მერეებითი სტილისტიკური არსის ჩამოყალიბება, იმიტომ სტილი ეპოქას გამოხატავს მოგახსენებათ, იმიტომ რომ იცვლება სტილი შესაბამისად ეპოქის სულისა, თუ ჰეგელის ძალიან არაზუსტ პერეფრაზირებას მოახდენთ. მაგრამ ყველაზე საინტერესო ამ შემთხვევაში ის არის, რომ ეს არის რთული პერიოდი, ეს არის მე-16 მე-17 საუკუნის დასაწყისი, ძალიან დიდი არეულობებია მთელს ევროპაში, პოლიტიკური თვალსაზრისით ძალიან დიდი რყევებია, რელიგიური დაპირისპირებები უკვე რომელიც პოლიტიკურთან პირდაპირად არის გადაჭდობილი და პირდაპირ კავშირშია და აი სწორედ ამ პერიოდში ეს ადამიანი იბადება. და დავიწყოთ. მისი ოჯახი ძალიან საინტერესო მამა ყავს. ეს არის იან რუბენსი, უგანათლებულესი იურისტი, იმ პერიოდისთვის ერთ-ერთი დახვეწილი ადამიანი ყავს, კიდე უკეთესი მე რომ ვკითხო და საოცარი დედა, ქალბატონი მარია რუბენსი, მე ხაზგასმით ვამბობ, ეს არის უნიკალური ქალბატონი და თქვენ ახლა დარწმუნდებით თუ რატო არის, რატო ამბობ ამას. და საერთოდ კიდევ ერთხელ ხაზს რა დიდი მნიშვნელობა აქვს, ჩვენ ბევრი ვისაუბრეთ დედის როლზე, დიდ ხელოვანთა შემოქმედებაში და მათი აზროვნების მოდელირებაში რა დიდი როლი აქვს მას, თუნდაც რა არ ახსოვს აი მიქელანჯელოს შემთხვევაში დედა მხოლოდ აჩდილის სახით იყოს მის ცნობიერებაში. მაგრამ აი ამ შემთხვევაში განსაკუთრებულია, იმიტომ ძალიან აქტიურად მონაწილეობს დედა პიტერ პაულ რუბენსის ჩამოყალიბებაში. ახლა ბითუმეტეს თუ დააკვირდებით და ახლა მე გიამბობთ, ოჯახს ძალიან ძალიან სერიოზული და ვთქვა თავგადასავლები დაატყდა თავს, ჯერ თავი რომ დავუნებოთ ყველაფერს იმ ქალაქში, ანტვერპენში, ეს კათოლიკური ქალაქი გახლავთ, თან არის ესპანური ნიდერლანდების ალბათ ცენტრით შეიძლება ასე ითქვას, იგი ესპანური პროტექტორატის ქვეშ არის ეს ქალაქი. და ესპანეთი მოგახსენებათ ფლობდა, ესპანეთის იმპერია ფლობდა ნიდერლანდებს, მაგრამ იმ პერიოდში გაიყო ეს ორად, ჩრდილოეთი ახლა წავიდა პროტესტანტული მემართულებით, ხოლო სამხრეთი ესპანეთმა მოახერხა ის, რომ ეს ჰერცოგი ალბას აქტიური ჩარევითა და ჰერცოგი ალბა მოავლინა ფილიპე მეორე, უკვე რამდენჯერ გესაუბრეთ ფილიპე მეორეზე, მაგრამ მომიწევს დღესაც ნაწილობრივ შევეხო მას. და სწორედ აი ამ ქალაქში, რომელიც იყო კათოლიკური ორიენტაციის, მამამისი ეს იურისტი, საკმაოდ საინტერესო იურისტი, თავისი მიდრეკილებებით, პროტესტანტული მიდრეკილებებით გამოირჩეოდა, ესე კალვინისტური მიდრეკილებებით გამოირჩეოდა და იძულებული გახდა დაეტოვებინა თავისი ქალაქი, სადაც იგი რამკვიდრდა და პირველი შვილიც გაუჩნდა იქ, ხო, ეს ფილიპი. ხო და გადადის კელნში, სადაც მაშინ განთავსებული იყო ვილჰემ ორანელის, ესე იგი ნიდერლანდური გამათავისუფლებელი მოძრაობის ლიდერის
ძირითადი ოფისი თუ შეიძლება ასე ითქვას, მის კართან ერთად, ეს ვილჰემ ორანელის ლეგენდარული კაცია, რომელმაც მოიცვა პროტესტანტული ევროპის ძალიან დიდი შრეები და საცეცები გაავრცელა პირდაპირ შეიძლება თქვა და პოლიტიკურად ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი პერსონაა. Сосвет мискарзе, катмодис кёнში და სწორედ აქ იქვე გერმანიაში ქალაქ ზიგენში იბადება პიტერ პაული, პატარა ბიჭი. აი სწორედ ამ ქალაქში იან რუბენსის мама, ესე იგი ჩვენი კმირისა, საკმაოდ კარგ პოზიციებზე არის, მეტყვი მის იურიდიული სამსახური კარგად მუშაობს და დაინტერესდება ვილჰემ ორანელის კარი, კონკრეტულად მისი მეუღლე. აი ამ იურისტის ასე თუ მომსახურებით და მას აიყვანს თავის დამხმარე იურისტად და მრჩევლად, ეგრეთ წოდებულ ადიუტანტად, პირდაპირ გაგებით და მაგრამ ამ ურთიერთობაში, როცა ვილჰემ ორანელი ხშირად მოძრაობდა ხან ბრიტანეთში, ინგლისში გადადიოდა ხან სამხრეთში იყო, მოკლედ მოძრაობა ძალიან ფართე მასშტაბით უწევდა პოლიტიკურ მალვას კი უწევდა გარკვეულ თვალსაზრისით, თუმცა მეუღლეს რჩებოდა კიონში და აქ სწორედ ამ პერიოდში აქ მოხდა ის, რაც ხდება ხოლმე ძალიან ხშირად, ლამაზი სიმპათიური კაცი, ქალი მიტოვებულობის განცდა და საშიშროების განცდა სულ დაკარგავს ყველაფერს, იმიტომ რომ მისი ქმარი ფაქტიურად დანის პირზე გადის, რეალურად ესე ცხოვრობს და მათ შორის იბადება ძალიან დიდი გრძნობა, სიყვარული, ნუ ახლა ღალატი, ადულტერი, ძალიან მძიმე, ახლა ვილჰემ ორანელის ცოლთან ახლა ურთიერთობა, ერთი უაზნო იურისტიცა ცოტა არ იყოს და საშიში წამოწყება. ხო და ესეთი რაღაცა მოხდა, რომ ესე იგი გასკდა ეგ ამბავი, იმიტომ რომ ამას რა თქმა უნდა ვილჰემი როგორც კი დაბრუნდა ქალაქში, ამ შემთხვევაში კიონში, ბუნებრივი ეს ამბავი გასკდა და სხვა გზა არ იყო. ოჯახი უნდა დაშლილი იყო, ოჯახი რა თქმა უნდა დაიშალა, იგი გაშორდა ოფიციალურად, ეს მოგახსენებათ, იგი კათოლიკე არ იყო და გაშორება ამის საფუძველი იოლად მოიძებნა პროტესტანტულ ეკლესიის წიაღში და თან იურიდულად გაფორმება შეიძლებოდა. რაც შეეხება იანს, ესე იგი იან რუბენსის მამას, იგი ციხეში აღმოჩნდა და ფაქტობრივად ელოდებოდა სიკვდილს. პირდაპირ გაგებით გამზადებული იყო მისი სასჯელი ჩამოხრჩობით სიკვდილი, ესე იგი ყველაზე ესეთი უსახური სიკვდილით დასჯა და ესეთი სასჯელი ყველაზე უსახური და აი აქ ძალიან საინტერესოა თუ რა ხდება. უნდა გითხრათ, რომ საწყალი ქალი ის ვილჰემ ორანელის მეუღლე ხდება, მე პრობლემები დაავადებს, ფსიქიკური დაავადების მსხვერპლი აღმოჩნდა და ნუ მე თვითონვე მოიკლა თავი შიმშილით. Ну, სხვა სხვა ვერსიები არსებობს, მაგრამ ეს ქალი რომ გარდაიცვალა რაღაცა წელიწადში, ორ წელიწადში, ფაქტია. ესე იგი, და აქ უკვე მოჩანს ქალბატონი მარია რუბენსის დედი, საოცარი თვისებები, მეგობრებო, საოცრება. კი გაუთარებლად წერს ვილჰემ ორანელს და მისი კარის, ასე ვთქვათ, მთელს ეს ლიდერებს იურიდიული სამსახურის და რელიგიური სამსახურის ხელმძღვანელებს, რომ განთავისუფლონ მისი საყვარელი ქმარი. რომ მან ერთი პატარა შეცდომა დაუშვა და მან ეს გამოიცხადა თავისი ეს მორალური თვითგვემი, თუ შეიძლება ასე ითქვას, მისი შეგნება ნამდვილად დღეს შეგნებულია, იგი შეგნებაში აქვს გამოწეული, ამოტანილი, ის თუ რა ჩაიდინა, რა დანაშაული, რომ მან დიდი ხანი აპატია თავის ქმარს და თუ შეიძლება დიდ პატერს დადებს და უფლის წინაშე მართალი იქნება ბატონი, ლაპარაკობ ხო ბატონი ვილჰემ ორანელი, თუ მის ქმარს ციხიდან გაანთავისუფლებს და სიკვდილით არ დასჯის. და სხვა შორის შემორჩენილია ამის გარდა წერილიც, რომელსაც იგი ერთ-ერთი წერილი, რომელსაც მარია რუბენსი თავის ქმარს, მოღალატე ქმარს იან რუბენსს უგზავნის ციხეში. აი თვალებზე ცნელები მოგატკიბათ, მეგობრებო, ახლა მე არ მაქვს წამოღებული ეს წაგიკითხო, საკმაოდ დიდი წერილია, მაგრამ დაბეჭდილი ეს წერილი, დაკიდავი იცი ბუნებრივია. მაგრამ ერთი საინტერესო პასაჟია, რომ მე შენ დიდი ხანია, არასწორს, მე შენ დიდი ხანია გაპატია, იმიტომ რომ შენ თავს უფრო მეტი მიუსაჯე, ვიდრე საჭირო იყო. შეცდომა ვის არ მოსულია, მაგრამ ჩათვალეს ყველაფერი დავიწყებულია. თავს ნუ იწვალებ, ნუ იტანჯო, მე შენ გელოდები, ოჯახი შენ გელოდება, შენ ჩვენ გულყარ ხარ. აი ეს, ნუ არ ვიცი ხა, ეს არის უდიდესი პატიების აქტი, მე რომ მკითხო. და არც ამის შემდეგ აღარც მიკვირსა, ასეთი შვილები ყავდა მარია რუბენს და იან რუბენს, იმიტომ წარმოუდგენელია. აი დედა ეს არის, მან ოჯახი შეინარჩუნა. არ ვიცი, ვიღაცამ შეიძლება არასწორად აიქვას, რასაც მე ვყვები, მაგრამ წარმოუდგენელი რაღაცაა. ხედავთ, აი როგორია და მართლაც აი ამ წერილებმა გული მოულბო
აი ამ კარს ხო კონკრეტულად ვილჰემ ორანელს და რა თქმა უნდა ეს ქმარი გაანთავისუფლეს. იგი დაბრუნდა ძალში. ჯერ კელში იყვნენ და მერე გადაწყვეტილება მიიღეს რაღაცა რაღაცა სამსახური ხომ რა ქონდა ოჯახს უჭირდა მატერიალურად. ქალიშვილი უფროსი ქალიშვილი ხო ქალიშვილი ყავდათ უფროსი. ახლა უკვე მოსდილი იყო, მაგრამ გათხოვებაც ხო იყო მისი საჭირო, იმიტომ რეალურად ფაქტობრივად მატერიალური თანაფერი საშუალება არ იყო, მით უმეტეს რომ იანი დეპრესიაში იყო, თუმცა ეზრდებოდა არაჩვეულებრივი ვაჟი. პიტერ პაულის სახით უსიმპათიურესი, უსაყვარლესი. აი ძალიან გახსნილი, ძალიან ემოციური, ლამაზი ფილიპიც რა თქმა უნდა მისი უფროსი ძმა. მაგრამ და აი ბავშვებთან გადააყოლა იანმა გული, აი მას ყველაფერს, იმიტომ რეალურად გრძნობდა რომ რამდენად კარგია აი შვილებთან ურთიერთობა, სხვა შორის ასწავლა იტალიური, ლათინური, თვითონ ხო უგანათლებული ეს კაცი იყო. ძველი ბერძნულიც მეგობრებო. Ну, ха, მე საერთოდ უნდა გითხრათ, რომ ფლანდრიელები და საერთოდ ზოგადად ესეთი ასე ცირე ერების შვილები წარმომადგენლები მინიმუმ 3-4 ენაზე ლაპარაკობდნენ. ამის და დოკუმენტების არის შემორჩენილი ერთ-ერთი მოგზაური იტალიელი წერს, რომ მოხვდიო ფლანდრიაში კონკრეტულად ანტვერპენზე ლაპარაკი, ყველა ლაპარაკობდა 4 ენაზეო. გარდა იმისა, რომ ფლანდრიულ დიალექტზე ლაპარაკობდნენ. ეს საერთოდ პატარა ცირე რიცხოვანი ერების თვისება სხვა შორის ეგ და მით უმეტეს აი აქ რუბენს მიეცამის საშუალება. მაგრამ იანი რაიყოპა, გარდაიცვალა გულის შეტევით და დარჩა მარია აბსოლუტურად მარტო სამა პატარა შვილთან ერთად. გადაწყვეტილებას იღებს, რომ დაბრუნდეს კათოლიკურ ბრიუსელში, ესე იგი ფაქტიურად, ესე იგი პროტესტანტული კელნიდან გადაინაცვლოს კათოლიკურ ბრიუსელში, ფაქტიურად დაუბრუნდეს თავის წიაღს, როგორც ჩანს. მარია არ ეთანხმებოდა რელიგიურ მისწრაფებს და მიდრეკილებებს თავის ქმრისა და ბრიუსელში დაბრუნების შემდეგ, სადაც იყო კარი ფაქტიურად აი ამ მთავარი წარმომადგენლობისა, ესე იგი ესპანური მართველობის მთავარი წარმომადგენელი, აქ იყო ერცჰერცოგის ესე ფაქტორ მართველის, რომელიც განასახიერებდა ესპანეთის ძალას და ძალაუფლებას, ესე იგი სამხრეთ ნიდერლანდებში, ну ფაქტობრივად ბურგუნდიის ტერიტორია, შელდაზე მდებარეობს მოგახსენებთ ქალაქი ბრიუსელი და სწორედ აქ იყო მათი რეზიდენცია მთავარი, მით უმეტეს რომ აქ ტახტზე უკვე ფილიპე მეორეს ქალიშვილი, ესე იგი ეს იყო ისაბელა ეუხენია იყო ტახტზე, ისაბელა კლარა ეუხენია იყო ტახტზე და მისი ბიძაშვილი, ეგ საერთოდ ჰაბსბურგები არიან ესენი მოგახსენებათ და მისი ბიძაშვილი ალბერტი. ესე იგი ისი ცოლქმარი ქმარნი გახდათ. ესე იგი უნიკალური ოჯახია საერთოდ ჰაბსბურგები, ძალიან ბევრი ძალიან დიდი თავგადასავლები აქვს გადატანილი, მაგრამ ესენი ძალიან საინტერესო წყვილია, ჯერ ერთი პოლიტიკურად ძალიან მოტივირებულები არიან და კულტურულ თვალსაზრისით ძალიან ფართე მასშტაბის. არ არის გასაკვირი ახლა კარლოს მეხუთე შვილიშვილი და ფილიპე მეორე შვილი რომ ასეთი ყოფილიყო. მე კონკრეტულად რა თქმა უნდა იზაბელა კლარა ეუხენიაზე ლაპარაკობ, ასე ვთქვათ პირდაპირ ვთქვათ ჰერცოგის მეუღლე, ჰერცოგ კალბატონზე ლაპარაკობ, რომელიც უნიშნულოა ეს პერსონა საერთოდ უნდა გითხრათ რუბენსის ცხოვრებაში, დიახ პიტერ პაულ რუბენსის ცხოვრებაში. და ყველა საინტერესო ის არის რომ სწორედ აი ამ გარემოში აქ საშუალება კათოლიკურ წიაღში შეიყვანოს ბავში და ასაც ხდება ბრიუსელში ფაქტობრივად ყალიბდება მისი ცნობიერება ძალიან ესე კონკრეტულად თან აქვს საკმაოდ გამოკვეთილი ტალანტები. ეხლა რო გითხრათ რომ გამოკვეთილად ვუნდერკინდულად მხატვარია ასე ჯერ არ ჩანს. იცით როგორ შეიძლება მჩება როცა რუბენს უყურებ რომ აი ასკდება ენერგია, არის არანორმალური ენერგიის ადამიანი, მაგრამ იმდენად ძლიერ ემაში გონება, რაციონალური საწყისი, რაციო, ხო? რომ კი არ ამხუჭებს, არამედ აკუმულაციას უკეთებს ენერგიას და გარკვეულ ულფებად უშვებს. ეს არ ვიცი ცნობიერად ხდებოდა, უფრო მგონია რომ არ ცნობიერს, მაგრამ ეს იყო მე მასში აი შინაგანი ბუნებრივი ტაქტის და აი ეგრეთ წოდებული სტრატეგიის ერთ-ერთი გამოხატულება. აი თანდათანობით იხსნებოდა ბავში. თანდათანობით. იქ რამდენიმე თქვათ მხატვართან მქონდა ურთიერთობა, საკმაოდ ეს უმნიშვნელოა და აი ბოლოს ხდება ყველაზე სერიოზულ მხატვართან. ოტო ვენიუსთან, ოტო ვან ვენ, აი ესე შეიძლება ითარგმნოს, მაგრამ იქ მას ერთია ლათინურად ყოფილიყო, ოტო ვენიუსთან აქვს მას კონტაქტი და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. აღმერთებდა თავიდან
პიტერ პაულის, სწორედ აი ამ ადამიანს, იმიტომ რომ მისთვის ეს წარმოუდგენელი ადამიანი იყო, მით უმეტეს შეიქმნა იმ პერიოდში ძალიან საინტერესო ჯგუფი, ეგრეთ წოდებული რომაელთა ჯგუფი, რომში ნამყოფ ხატვართა და ხელოვანთა და მოაზროვნთა ჯგუფი, რომელთაც სპეციალური ორდენი გააკეთეს, რომაელთა ორდენი, თუ შეიძლება ესე გასაც ბრიუსელში და მან მერე სხვაგანაც გადაინაცვლა, მერე ამზე კონკრეტულად თუ მეკრება დრო ვისაუბრებთ. Да что вот ай ото венюстан уртиертობა ძალიან მნიშვნელოვანი იყო. ჯერ ერთ ეს მართა დახვეწილი მხატვარი იყო, რა თქმა უნდა, მას გავლენები ჰქონდა პირობში გვიდორენის, ანუ თქვა სადღაც ესეთი მანერისტული ელემენტები, რა თქმა უნდა, რაფაელს აღმერთებდა, მაგრამ ყველაზე მთავარი რაც ოტო ვენიუსთან მეგობრებო ხდებოდა, რა იყო ისიც, რომ მას ჰქონდა ენციკლოპედიური ცოდნა, ტიპური ენციკლოპედისტია რა, რაც ახასიათებს განმათლებობის პერიოდს. აი თითქოს წინ უსწრებს ამას, ჯერ ერთ თავიდანვე თქვა სიმბოლებში ერკვეოდა და ღრმად ერკვეოდა. ჩანს მასო კულტური გამოცდილება ჰქონდა, გარკვეულ წრეებთან ჰქონდა შეხება. აი სპეციალური ჩამონათვალი იყო წიგნების სახით, და ამ დროს უკვე რა თქმა უნდა წიგნები, უკვე ბეჭდური წიგნები გამოდიოდა, მაგრამ აცრაში იყო ასეთი რაღაცა, აი რა არის სიმბოლოა თქვა. აი კურდღელი მაგალითად, თუ იმხატება კურდღელი ნიშნავს სიფრთხილეს, აი სიფრთხილეა ხო, მგელი თქვა, შემართება და დაუნდობლობა ხო ვაჟკაცობასაც, ვეფხვი კიდევ რისხანება და ამავე დროს შვენიერება, რომელიც შეიძლება პოლიტიკაში მშვენიერი ძალის სახით გამოვლინდეს, ხო? ლომი განასახელებს ძლიერებას და ამავე დროს სამართლიანობას. არწივმანტი გონების რა დავარქვა, სიდიადეს და ამავე დროს ძალაუფლების მოპოვებას, გონების გზით და ასე შემდეგ. Ну, ხა რაზე ლაპარაკი, როდესაც თეთრ მტრაძე ლაპარაკობს, სულიწმინდაა თუ რატო არის ეს ასე, ამასაც. ესე მთელი ესე ტრაქტატები იყო მის ბიბლიოთეკაში და ჟელობდნენ საათობით, დღეები, თვეები ამასთან დაკავშირებით და ფაქტიოდ ამ კუთხით და ამ ხერხით თუ შეხედავდით ეგ იმ პერიოდის ნამუშევრები, ამ შემთხვევაში ფერწერული იქნება თუ გრაფიკული განსაკუთრებით ეს გავრცელება დაიწყო ამ პერიოდში, გრავირებამ ხო, გრავირებამ, ესე დაბეჭდილმა გრაფიკულმა ქმნილებებმა, ისეთი შეტაბელებს ახდენ, რომ ან ყველა ადამიანს შეეძლო წაეკითხა ვიზუალში, წერაკითხვაც რომ არ ცოდნა, წაეკითხა ნამუშევარი და ამოეხსნა, მითუმეტეს თუ მას ახსნები ჰქონდა თუნდაც ვერბალური. ესე ფაქტიურად ყველა ნამუშევარი იყო რებუსივით იყო, რომელიც წაკითხვა და გაშიფრა შეგილო სიმბოლოების ენით. აიოლებდა რა თქმა უნდა ახმადობას და ხატრობის ქნილებისა და ამავე დროს პოპულარულიც იყო და საერთოდ ჩვენ ადრეც გვითქვამთ რომ ფაქტობრივად ისეთი უცნაური ერი ბრწყალებში როგორც არის თქვა ნიდერლანდელი ერი რომელიც შეიძლება ლიტერატურით ვერ დაიტრაბახოს ასე დიდი ლიტერატურით მაგრამ თუნდაც მუსიკით მაგრამ დიდი მხატვრობით ნამდვილად ალბათ ერთ-ერთი ყველაზე დიდია აი ვიზუალში აზროვნება ამერის ალბათ ყველაზე დიდი გენიის ყველაზე დიდი გამოხატულება ამერის ერის სულის ყველაზე დიდი გამოხატულება სწორედ ვიზუალურ ხელოვნებაში, მხატვრობაში ვლინდება და ამის არაჩვეულ მაგალითად ეს ვთქვი, სწორედ კათოლიკური ფლანდრია, ამ შემთხვევაში ლაპარაკი არის სწორედ აი ბრიუსელზე და მე უკვე ანტვერპენი, ანტვერპენი კიდევ საოცარი ქალაქია. ეს არის სწორედ ერთ პერიოდში, ერთ დროს ეს აყვავებული ქალაქი იყო და მარიას რუბენს ახსოვდა თავის დროზე ეს ქალაქი, სანამ დატოვებდა ამ ქალაქს, როგორი იყო, როგორი ბწყინვალე, როგორი სავაჭრო იყო, გასასვლელი იყო მდინარე ჩელდით, გადიოდე პირდაპირ ზღვებზე და ასე შემდეგ და ვაჭრობა შეეგელო ყველა მიმართულებით ამიტომ ესპანეთის დროშის ქვეშ, ოღონდ ფლანდრია იყო ესპანეთის პროტექტორატის ქვეშ, ოღონდ დამოუკიდებელი, იმიტომ რომ ფილიპე მეორე მას დამოუკიდებლობა მიანიჭა და აი აბსოლუტ ამ გარემოში დაბრუნდა ჩელი მარია თავის ოჯახთან ერთად, მაგრამ აღმოაჩინა, რომ ძალიან ძიმა მდგომარეობაშია ქალაქი, იმიტომ რეალურად აქ მოუწია ძალიან დიდი შეხლა შემოხლა პროტესტანტებსა და კათოლიკებს შორის, ესე კათოლიკებს მით უმეტეს რა აქ ჰერცოგი ალბა ჩამოვიდა აურაცხელი ხალხით, როგორც გადმოცემებით ვიცით, რომ დაახლოებით 70-80000 შეიარაღება ჩამოყო ამას, ჩამოიყარა მან ესპანეთთან და ფაქტიურად გადაუარეს თელ ქალაქს, თელი ქალაქი რომელიც ყვაოდა, უკვე ნანგრევები დახვდათ, ესე იგი რუბენსებს როცა უკან დაბრუნდნენ, იანის გარეშე თქონ, იანი გარდაცული იყო როგორც მოგახსენეთ და აი ასწორეთ ამ ქალაქში დაემკვიდრენ ესენი, მაგრამ ქალაქმა ნელა მოისუნთქა სწორედ აი იზაბელა ჰაბსბურგის ჰერცოგობის პერიოდში და მისი მეუღლის ჰერცოგობის პერიოდში მთა ნელა ქალაქმა სავაჭრო ფუნქცია შეიძინა და ნელა აყვავებაც დაიწყო, მაგრამ ხა იმ ვარსკვლავურ ბრწყინვალებას თითქმის ფლორენციის დონეზე რო გადიოდა, ამას ვერაზროს ვერ მიაღწია, თუმცა რა თქმა უნდა რუბენსი იყო მისი ვარსკვლავი ამ ქალაქის, ანტვერპენის ვარსკვლავი, რა თქმა უნდა რუბენსი აღმოჩნდა, ფაქტობრივად მხატვრობის ცენტრად იქცევა. აქ ძალიან საინტერესოა სხვა შორის ოტო ვენიუსთან ურთიერთობაში, რომ ოტო ვენიუს ურთიერთობა ჰქონდა როგორც გითხარით კართან,
ამ შემთხვევაში ლაპარაკი არის, რა თქმა უნდა, იზაბელა ჰერცოგის კართან, ჰერცოგის კარს კიდე პირდაპირ ურთიერთობა ჰქონდა, ძალიან სერიოზული ურთიერთობა ჰქონდა გონზაგოების კართან, კონკრეტულად ვინჩენცო გონზაგოსთან. ამ პერიოდში ვინჩენცო ძალიან აქტიურად მოძრაობდა როგორც ნიდერლანდებში, ასევე ინგლისში, ხოლო საფრანგეთშიც. Да საერთოდ უნდა გითხრათ, ეს იყო ძალიან აქტიური კაცი, ეს იყო ალბათ ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ბოლო პერიოდის герцоგი მანტუის ხო და აი სწორედ აქ აი ამ გარემოში იქ გააცნობენ ახალგაზრდა რუბენს. ახლა რუბენსმა სხვათა შორის მე დამავწდა მეთქო რომ გარკვეული ურთიერთობა ჰქონდა კართან და გარკვეული ურთიერთობა არა მარტო ჰქონდა, არამედ პაჟად მუშაობდა განაწესა დედამ, რომელშიც რა თქმა უნდა ვენიუსი ეხმარებოდა. Да и что-то წესები მოქცევის, იმიტომ რომ ბავში იყო, ახალგაზრდა კაცი გამოირჩეოდა თავის არაჩეობის სიმპათიურობით, სიმპათიური კაცი იყო და თან თავისუფლად ლაპარაკობდა მინიმუმ როგორც გითხარით 4-ენაზე. ეხლა თან იყო ეთყობა ძალიან იუმორით სავსე თან ეხლა დახვეწილი მანერები და ყოველას გული ეხსნებოდა ხო ბუნებრივია და ახლა აქედან გამომდინარე ბუნებრივია რომ მისით და ხატრობაც იღე სწრაფად ხატავდა ძალიან ასლებს აკეთებდა არაჩეულებრივად თან თვითონაც ზამხიარული იყო გახსნილი იყო და აი რაღაცა დააინტერესეს იგი გარკვეულმა წრეებმა ამ შემთხვევაში ლაპარკა ოტობენიუსმა და ჩაერი ამ საქმეში როგორც ჩანს თვითონ герцоგის კარიც და იგი მიდის იტალიაში რაღაცა მოაქუჩებს თანხას თავის ძმას მიყავს თავის მოწაფეს ყავს 20 და 21 წელიწადში და იტალიაში მიდის 8 წელი დახო იტალიაში. აი იტალია მისთვის აი განვითარების უნიკალური რამ გახლდათ. წარმოუდგენელი იყო მისთვის. ახლა რომში ჩავიდა ვენეცია ნახა ტიციანზე, ჭკუა დაეკეტა. ნუ სუგაგი შტა ტიციანზე. ასლებზე აკეთებდა ხე და რა, ინდოსი ტიციანი ცოცხალი იყო. ისე იმიტომ წარმოუდგენელი იყო მისთვის ტიციანისგან რომ რამე არ ესწავლა. იმიტომ რომ ტიციანის ფერადოვნება, მისი რიტმიკა, მისი რაღაცა იმპულსურობა, მისი თქვა და რაღაცა აღვირახსნილი თქვა ფერადოვანი თავისუფლება, ბჭყალებში ვაუბრა თქო და აღვირახსნილო. ეს ყველაფერი მას ხიბლავდა რა თქმა უნდა ტინტორენტო. ტინტორენტოს ნამუშევრების ნახვის შემდეგ მითუმეტე შეიცვალა. სხვა შორის ტინტორენტოს ეს ძიებები თქვა შუქთან და სინათლესა და სივრცესთან მიმართებაში, მან ნახა რა თქმა უნდა მთავარი დოჟების სასახლის, ვენეციის დოჟების სასახლის მთავარი კედლის 64 გამოსახა ტინტორენტომ. ყველაზე დიდი ფერწერული ქმნილება მანამდე არაფერი მსგავსი არ გაკეთებულა, ზეთში იყო შესრულებული ტილოზე და კედელზე აკრული და არაფერი მსგავსი არც მე არ გაკეთებულა სხვა შორის. რამდენი ათასი ბახუზე 6000 ფიგურაა მეგობრებოდა ხატული 6000. დღესაც თუ ჩამგზავრდებით, პირს დააღებთ ამ მთავარ დარბაზში თუ შეხვალთ. Ну, аман гаугра და რაღაც თქმა უნდა მან ახა სკოლა Гранде Сан Роко. ესე იგი, წმინდა როხის სახელობის დიდი სკოლის ორი გრანდიოზული დარბაზი ტინტორენტოს მიერ შესრულებული. ეს იყო როგორი ტიპის ქმნილება, იცი, რომელიც პირდაპირ გაგებით ანტივირუსულ, ანტიინფექციურ, ანტიპანდემიურ იდეას ატარებს. თუნდაც ეს არის დაცვის სკოლა, თუ შეიძლება ასე თქვას, ეს იყო ორიენტირებული სწორედ აი ლოცვითა და მედიტაციით და მკურნალობითაც, სხვა შორის, აი ეპიდემიებისგან თავის დაცვის სკოლა იყო თქო და ცენტრი, რომელსაც თქვა და ორი გრანდიოზული დარბაზი, რომელიც თქვა ტინტორონტოს მიერ იყო მოხატული. ეტიანა, ესე იაკობო, ესე ჯაკომო რობუსტი, იაკობო რობუსტი, აი ეს არის მისი ნამდვილი გვარდასახელი და იქ მან ნახა მისი ფენომენალური ჯვარცმა ტინტორონტოსი. აი ჯვარცმა, აი გაგლიჭა ბიჭი რა ბოლომდე გაიტანა, იმიტომ რომ ამ ჯვარცმას რომელიც გაშუავს და აურაცხელი ფიგურა გარშემო თქვა მიქელანჯელოდან რაღაც აღებული რაღაც ელემენტები მაგ ტინტორენტოს ტემპერამენტი, რა თქმა უნდა ტიციანის ფერადოვნება და აი ამაზე აწყო მანის ხელოვნება, რომელსაც ჩვენ დღეს ვამაყობთ. ლაპარაკი რუბენსზე ვამაყობთ და რომელსაც რეალურად ტიპიურად ბაროკო ქვია. როცა ვამბობ ბაროკო ვახსენდება რუბენსი. ვამბობთ რუბენს ყახსენდება ბაროკო. დიახ, ეს ასეა. ბაროკო მრავალმხრივია, რა თქმა უნდა, სახელი მე რა შეერქვა, რა თქმა უნდა, ბუნებრივი როგორც ყოველთვის. მაგრამ ვიდრე რუბენსი განასახელებს, შიდიადე, ძალა, ენერგია, ის მისი ნამუშევრები არ არის დამტკმარი, დაალაგებული და ჩაყუდებული. აი სხვა აი პირდაპირ გაგებით გეცახის, გიხმოს, დიდი სანახაობებია, დიადი სპექტაკულარულია, ძალიან მოქმედია, ძალიან ფერადოვანია. ხო, ფერადოვანებასთან დაკავშირებით გითხრათ, რა თქმა უნდა, მან ვენიუსთან შეისწავლა და გილდიის წევრიც გახდა ზეთის ფერწერის ყველაზე ღრმა
შესაძლებლობები და საიდუმლოები. წამ შემთხვევაში მხატვართა გილდიის წევრი, წმინდა ლუკას სახელობის მხატვართა გილდიის წევრი ვერ გახდებოდა, მას უნდა ჩაებარებინა წესი. წესი იყო ასეთი, ხო, ხეზე ზეთი დაწერთო, ტილოზე დაწერ, მომზადება გრუნტის და მუშაობა, მერე თხელი ფენები ლესილიებს ვეძახით ჩვენ მას. აი როგორ და რანაირად კეთდებოდა და ამიტომ ახლა დღესაც რო უყურებთ რუბენსის ნამუშევრებს, ხო ამდენია უურაცხელია, ხო მეგობრებო, რო უყურებთ თითქოს ეს გრძნობა ეხა დადო ფუნჯი და ეხა წაუსვა ლაკი ნამუშევარს, ისე ლაპლაპებს, ისე ბრიალებს ფერები, თან ინტენსივობებს როგორ აკეთებს ფერს და ეს ფერთან ერთად ინტენსივობა და საოთარი დინამიკა ერთდროულად მიქელანჯელოსაც რო გახსენებს, ტიციანსაც გახსენებს და რა თქმა უნდა ტინტორეტოს მაგავს ყველაფერი საბოლოო ჯამში იკრიბება რა თქმა უნდა რუბენსთან, თან ეხა გაითვალისწინეთ ამდენი ომები, რელიგიური ომები, დაპირისპირება 30-წლიანი ომი, მთელი უბედურება, შიმშილი უბედურება, ამ დროს ეს აი ამდენ იდაპირი გაგებით ფერადოვან ავხორცებას გთავაზობს. მსუქანი ძალიან დიდი ქალები, ღმერთები, ხო დაფრინავენ თინცაში. საერთოდ რა ახასიათებს ბაროკოს? ბაროკოში ღმერთები კი არ დაფრინავენ თინცაში, არამედ ადამიანებს შეუძლიათ ფრენა. ესე შეგრძნება რა თქმა უნდა ხორცი ადამიანებმა დაიწყეს ფრენა. აი თუ თქვათ მიქელანჯელოსთან ფიგურა დაფრინავს, იგი ტიტანია და იმიტომ დაფრინავს. ხვდებით, იგი რაღაც ანტიკური გმირია, თითქოს ეს შეგრძნება რა თქმა უნდა მიქელანჯელოს საშენ სამჟავოში ქრისტე უფრო აპოლონია. რომელსაც ცეფსის ნიშნებიც გააჩნია, ვიდრე თვით მასხოვარი, ხო? მაგრამ აი ეგ ბაროკოში და აი ამ ადამიანთან რუბენს და რა თქმა უნდა ადამიანებია, რომელსაც ფრენა შეუძლიათ. აი ეს არის უმცნაო, მაგრამ ფერადოვნების ხარჯზე და თვითონ აღმოხდა ფერი, ამოხდა და ამოიყვანა მიწიდან, აიყვანა ზევი და თან ეს სხეულები, მძიმე ხორციანი სხეულები. ეს რა, რატომ? ეს ხორციანი ნებაა? არა, არა, ხო, ეს არის ის ყველაფერი, სიუხვე, შენთვის უფალო. ეს იდეა მხოლოდ შენთვის უფალო, შენთვის ხდება. ეს არის, მე მინდა ბაროკოს ეს თვისება ნახოთ, ეს აქ ადამიანები მიწაზე წყალში იქნება თუ ცაში, ყველაფერი უფლისთვის არის, მაგრამ ეს ყველაფერი ადამიანია, ადამიანის შესაძამის უნარი. სხვაში თავისი განათლებითაც და უგანათლებული ეს კაცია, მე თავისი ძმა ფილიპე ხო მოგახსენებ, ლუვენის მოგახსენებათ რა, ლუვენის უნივერსიტეტის კურსდამთავრებული ლეფსიუსთან სწავლობს, ეს უნიკალურ ადამიანთან და ეს არის ნიდერლანდების ერთ-ერთი საუკეთესო მეცნიერი და ენციკლოპედისტი და რა ვიცი, ბუნებას ცოდნა თუ რა დავარქვა. აი ყველანაირად ამ კუთხით ძალიან მნიშვნელოვანია და პირდაპირი კონტაქტი აქვს და ეს სწორედ ამ ურთიერთობაში ჩართულია თვითონ რუბენსის და ფაქტობრივად ძალიან ბევრს კითხულობს, ფაქტობრივად იცნობს საოცარ მასალებს და რაც თავარი მისი თახტაცებულია თვითონ ჰერცოგი ამ შემთხვევაში უბრალოდ დუკა, ესე იგი ვინჩენცო გონზაგო და მას შეკოთებს ასე, ძირითადად ასლებს აკეთებინებს, ტიციანი იქნება თუ ვერონეზე იქნება, ხო ვერონეზეც გიჟდება, ვერონეზე ხო დიდი მხატვარია, ხო მოგეხსენებათ. ენეციელი ძალიან ძალიან პაულ კალეარი ესეთი სახელია მისი. ვერონეზე ნიშნავს ვერონადან. ხო და მოკლედ აი ყველაფერი ერთად აღებული, ხო თითქოს მასში აკუმულირდება, თან აკეთებს ასლებს, ან თავის ნამუშევრებსაც ქმნის. ამით ხოთა თავი გააქვს პირდაპირ გაგებით ის კი და პოზიციაც აქვს ძალიან კარგი, რომში რო ჩადის უკვე მას პატივს ძემენ, ხო? ძალიან ბევრ საინტერესო რამეს ეხება, ხა რაფაელზე მისი საუბარი რაფაელთან შეხება, უმნიშვნელოვანესია რაფაელის მხატვრობას და მიქელანჯელო 6 წლის გარდაცვლილი, როგორც აი იგი ჩადის რომში. სხვაშორის ამ პერიოდში რომში კარავაჯოს უკვე სახელი გამოჩნდა, კარავაჯო ხმაურობს უკვე, კარავაჯო უკვე ვარბისი ვარსკვლავი კიაფობს, მაგრამ კარავაჯო აი მე არანაირი ინფორმაცია არ მაქვს კარავაჯოსა და რუბენს ურთიერთობა ქონდა თუ არა. უფრო მეტად არა, იმიტომ რეალურად ერთი დახვეწილი მანერებითა და ქცევისა და ძალიან დელიკატური ადამიანი, თუმცა ტემპერამენტით არანაკლები და მეორე და უმორჩილებელი, გადარეული, გენიალური ადამიანი, რომელსაც შეუძლია ყოველ კვირაში ერთხელ 2-3 დუელი ჩაატარო და ისე მოკლას ადამიანი, ვითომ წაგარაფერი. ხა მათ შორის არაფერი საერთო ადამიანურად არ იყო, მაგრამ საქმე ისაა, რომ აი ჩვენს მეგობარს, ჩვენს ხაც, ჩვენს გენიალურ პიტერ პაულს იმდენად უყვარდა და მხატვრობა იმდენად აფასებდა, რომ თუნდაც სრულად მიუღებელი მხატვარი ყოფილიყო მისთვის, როგორც ადამიანი მიუღებელი მხატვარს დიდ პატივს უწევდა და ასლებიც გააკეთა მისი ცნობილი ძალიან კარგი ასლები. სხვაშორის მასვე მიეწერება ლეონარდოს ანგიარის ბრძოლის კარტონის ასლი. მიეწერება, არ ვიცი რამდენად ასია, მაგრამ ფაქტია, რომ უნიკალურია და მოკეთ ძალიან ბევრ ამას აქ სწავლობს, ასე თავერე გამოაჩნდა საოცარი უნარი ადამიანთან კონტაქტისა, თუმცა სადღაც კრიზისამდე ურთიერთობა მივა, ხო? მითუმეტესო გადაწყდა, რომ მის მანძმა მცოლი უნდა მოიყვანოს. შეეცდება იგი დაბრუნდეს. ეხა დეტალებში კი გიყვებით, მაგრამ ეხა მიხვდებით რატო. ეხა უყურეთ, ადგება ეს კაცი ამ შემთხვევაში ჩვენი რუბენსი და გადაწყვეტს მიიღებს, რომ თავის რაღაცა დაშორდეს და თავის ასე ვთქვათ დავარქვა მაგას
თავის პატონს, პატონად პირდაპირ არ შეიძლება, პატონი ის კარზე კი არის, მაგრამ დაშორდეს მას და თავისი გზა ნახოს, მით უმეტეს რომ ინფორმაცია მოვიდა მისი ძმა ფილიპისგან, რომელიც მოსწერა მას ანტვერპენიდან, რომ მისი დედა მარია მომაკვდავია, ძალიან მძიმად არის ავადთა, სასწრაფოდ ჩამოვიდეს. იმ წავს ეს იგი გაშიატყობინებს გონზაგოს, აი ამას ყველაფერს რუბენსი, პიტერ პაული და მიდის დედის მოსანახულებლად, იქნებ მიუსწროს. ახლა გზები მოგეხსენებათ საკმაოდ. დიდ დროს იკავებს, ჩადის ანტვერპენში, მაგრამ დედა გარდაცვლილი ხდება. ეს მისთვის ძალიან დიდი ტრაგედია იყო. ერთ-ერთი რასაც ახერხებს ანტვერპენის ამდაც მაგზა წმინდა პაულის სახელობის პავლეს სახელობის ტაძარში აკლდამას გაუკეთებს, მოურთავს ყოველშვილს საკმაოდ საინტერესო ქანდაკებას, ბაროკალური ტიპის ქანდაკებას დაუდგავს და დედას ამითი მიაგებს პატივს და უკვე გადაწყვეტილებას იღებს, რომ აღარ დაბრუნდეს იქ, ეხაც მით საინტერესო მიწერმოწერა გონზაგოსთან, მაგრამ ახლა ამაზე არ დაგვლით ლაპარაკით. მოკლედ რჩება იქ, რჩება იქ და აქ უნდა თავისთავად დაიმკვიდროს, მით უმეტეს რომ აქ ძალიან საინტერესო ურთიერთობა შეიძლება ჰქონდეს კართან, ასე ამ შემთხვევაში ლაპარაკი ჰაბსბურგების კართან, ასე სწორედ ისაბელა ჰერცოგთან, ამ ქალთან, ქალბატონთან, რომელსაც ძალიან უყვარს მხატვრობა და მით უმეტეს რომ აღმოაჩენს რომ ამ ბიჭს განსაკუთრებული უნარები აქვს, თან საოცარი სისწრაფით და სიზუსტით ხატავს პორტრეტებს, კომპოზიციებს ხო, აი უბრალოდ ერთი ხელის მოსმით აკეთებს. ისეთი სტრაფია, ისეთი სტრაფია. თან ხო გითხრათ, თითქოს ეს ენერგია თანდათან ულუფა-ულუფად უშვებს. აი გამაუგნებელია. ხო, დამავიწყდა მეთქვა რომ ყოველთვის თავის ნამუშევრებს აწესებს პიეტრო პაულ რუბენს, ზიგი არაზრს არ დაუწირია პეტერ პაულ. ა პიტერ პაულ, ხო, პეტერ ყოველთვის პიეტრო პაულოსი. ეს ბოლო წუთამდე ყოველთვის ეს ხაზგასმით იტალიური ტრანსკრიფციით იყო ყველაფერი გაკეთებული, ეს დარჩენილი ჰქონდა. მას ყოველთვის მოწიწება იტალიური კულტურის მიმართ, მით უმეტეს რომ მას ძალიან უყვარდა ანიბალე კარაჩი, ხა ნუ ამაზე ხა თუ შორს წავალ, ძალ გავაგრძელო, ეს იყო ერთ-ერთი უნიკალური ადამიანი, რომელიც შექმნა ბოლონიის სამხატვრო აკადემია. პირველი სამხატვრო აკადემია შექმნა ანიბალე და აგოსტინო კარაჩი, მეგობრებო, დავიმახსოვროთ. აი კარაჩი უყვარდა და აი მისი მხატვრობის რაღაც მეთოდებს ფლობდა, თუმცა ბოლოს აღიარა, რომ ცოტა მძიმეები არიან ეს კარაჩებიო, რა და ამჟამად გამომდინარე მართაც მასია, თუ იმ კარაჩიში ადარებ რუბენს, აი ეს აი მისი სიმსხიუფქვევობა და თავისუფლება და სიდიადე, რა თქმა უნდა, კარაჩებს არაფრით არ აქვთ, ვერაფრით არ შეეძლებიან. ნუ კი ლაპარაკი აღარ არის თქვა იტალიელ სხვა მხატვრებზე, განსაკუთრებით მანიერისტებზე, ფლორენციელ მანიერისტებზე. ნუ პონტორ მოიქნება იქ თუ სხვა რომელიმე სხვა გენიალური მანიერისტი მხატვარი. მაგრამ ჩამოვიდა აქ დედის გარდაცვალების შემდეგ რაღაცა კარგეული პოზიციები მას უკვე და ბრიუსელში ჩავიდა და თავისთავად წარუდგინა დედოფალს. ფაქტიოდე იზაბელას და იზაბელა მას მიხვდა რომ მის თვალმარგალიტი დგას და მისი გამოყენება მრავალი მიმართულებით შეიძლება. მაგრამ მოდი შევეხები მის პირად ცხოვრებას, იმიტომ ძალიან მნიშვნელოვანია. პირად ცხოვრებაში რა ხდება? წელიწადნახევრის შემდეგ დედის გარდაცვალებიდან ხო მისმა ძმამ მოიყვანა ცოლი ფილიპმა და თვითონაც უდაცვალა მოიყვანოს, მაგრამ არის ის ვის მოიყვანს, გადაწყვეტილება არ მეუღია და სწორედ ძმის ცოლის მიმართულებით ეძებს შეთავაზებენ. იყო ასეთი ძალიან საინტერესო იოჰანეს ბრანტის ოჯახი, ნოტარიუსის ოჯახი, საკმაოდ შეძლებული აფშეთუში ანტვერპენში მაცხოვრებელი და მისი ქალიშვილს დაადგა თვალი. აქ შეთანხმება შედგა და კოხტა კარგი დახვეწილი, კარგი 18 წლის ბავშვი გოგო 27-28 წლის ბიჭს შეერთეს ცოლად. უნდა გითხრათ, რომ ეს იყო არაჩობა კარგი წყვილი. წარმოუდგენლად საყვარელი წყვილი იყო და ეს გოგო თითქოს არ ჯდებოდა მის აი ხორციან ქალებს რო ხატავს, აი ჩასუქებულ ფორმებიან ქალებს რო ხატავს, წელს ხორება ასეთი არ არის. აი ნამდვილად არ არის რა. ეს არის თხელი გოგოა, დახვეწეთ წვეტიანი ცხვირი, დახვეწეთ ძალიან საყვალი ოდამოჭუტული თვალებით და საიდან ვიცით ეს პორტრეტი აქვს გაკეთებული თავის ცოლთან, ავტოპორტრეტი მეუღლეს ერთად. მარტო ეს ნამუშევარი რო ნახოთ, რუბენსი თავის პირველ მეუღლე წამოწა. პირველ მეუღლე მერე უნდა მეთქვა, მაგრამ არაუშავს. ხო, პირველ მეუღლე იზაბელ ბრანტთან ერთად. საოცარი ავტო, ასეთი ტიპის ავტოპორტრეტი მანამდე არავის დაუხატავს. პიდაპი შემიძლია თქვა, თვითონ ზის ფეხი-ფეხზე გადადებული ძალიან თავისუფლად, ძალიან კარგად ჩაცმული. თან ახალ სცენარების ფონზე თარის ნაყოფიერების სიმბოლო ექვს სცენარი რაც არის გამოსახული. თვითონ ძალიან კარგად აცვია, ისე
კუნთი ჩანს ფეხი ისეთ გაკეთებულია თვითონ შესანიშნავი ეგრეთ წოდებული გეტრები აცვია ფეხსაცმელიც კუდი თვითონ ტანსაცმელია ეს ტიპური იტალიური რა ფლანდრიული ტიპის უმაღლესი რანგის მისი მეუღლე გვერდზე დაბასკამზე ზის საოცრად გაშლილი კაბა თვითონ ეს თვითონ თვითონ ესე იგი საყელო კუდიც ძალიან მოდაზე სწორედ აი ყველაზე ულტრა მოთავზე ჩა და ხელი ხელზე აქვს დადებული მეუღლეს ხელია დადებული აქვს თვითონ რუბენსის მარჯვენა ხელზე და როგორი შინაგანი თანხმობა ისე და აი წარმოვიდე მე ასეთი ტიპის ოჯახური პორტრეტი მანამდე არც გამიგია და სიმართლე გითხრა არც მერე სადღაც აი რემბრანდსთან ჩდება სასკია მუხლებზე რო უზის ხო მაგრამ ის მაინც სხვა რაღაცაა სხვა რამეა თავისთან არაფრით დაკლები მაგრამ სხვა რამეა აქ ჩანს რა ბედნიერია სამი შვილიც გაუჩნდებათ ну андриаси და ნიკოლასი და რა თქვა თავარია კლარა სერენა სულ ხატავს ამ კლარა სერენას აი საოცარი ბავშვია ეს კლარა სერენა იგი როდესაც იგი მან დახატა პირველად მე ისეთ შეთავაზება მქონდა რომ ყველაზე დიდი ბედნიერი მაშინ იყო როცა ამ ბავშვს ხატავდა და ეხა ისე ახლა გაჩვენებ შესაძლებელია მის ნახა აი ეს არის როცა არის ბავშვი 3 წლისაც არ არის შეხედეთ როგორია გამაოგნებელ, იცით რა რთულია ბავშვის დახატვა მithumen სამასაკში და თანასე ცოცხალი გამოვიდეს. წარმოუდგენელია რა, წარმოუდგენელია, მეგობრებო. რა დონის ხატვარია შეხედეთ, ნუ წარმოუდგენელია. არ ვიცი როგორ ხედავთ, მაგრამ შემდგომ მე კლარას მიყვება, კლარა სერენას მიყვება, მის ასაკს მიყვება ძასთან ერთად ხატავს. მithumenაც რომ მის ცხოვრებაში დიდი ტრაგედია მოხდა, სულ რამდენიმე წელიწადში ბავშვები უკვე თლათ პატარები იყვნენ. ვიჭები იყვნენ ერთი იყო 8 წლის მეორე იყო 6-ის კლარა საერთოდ 3-ის იყო 4-ის იყო გარდაიცვალა იზაბელას იმისი მეუღლე გარდაიცვალა ეს უდესი ტრაგედია იყო და სხვა შეიძლება წერს კიდევაც რომ ჩემი ცოლის გარდაცვალება ეს არის უბედურება იმიტომ რომ მე დავკარგე არა მარტო მეუღლე არამედ არაჩვილი მეგობარი ეს იყო სათნო მოსიყვარულე გონიერი ჭკვიანი ადამიანი ასეთ ადამიანს სათნო ხო ესე ასეთი დაფასება ქალისა იმ პერიოდისთვის ცოტა გასაკვირია იცით თუ ძალიან გასაკვირია რა ის კიდევ ერთი ნიშანი რამდენად განვითარებული და რამდენად შინაგანად ღრმა ადამიანი იყო. აღარ ვლაპარაკო მისი ურთიერთობები ინტელექტუალურ წრეებთან, მარტო აი 4 ფილოსოფოსი რო ნახო, თვითონ არის თავისთავად დახატული, თვითონ მისი ძმა და ლიფსიუსი და უკან სენეკას. ხო, ძალიან გატაცებული არის სტოიციზმით და კინიკოს და ფილოსოფიით. ნუ ეს თალკე თემაა, ხო, როგორ არის ამ პერიოდში როგორ ანტიკური თემები როგორ წამოვიდა, ეს უკვე ბაროკოსთვის დამახასიათებელია, მithumes ნიდერლანდური, აი კონკრეტულად ფლანდრიული ბაროკოსთვის და აი ამ პერიოდში მეორე ტრაგედიაც მოდის ამდენ წელიწადში შეიძლება კლარა სერენა გარდაიცვლება. პატარა გოგო 12 წლისა და ხატოლიც აქვს ეს თავის ერთი აი სპეციალური დამახასიათებელი საყელოთი. ლამაზი პატარა გოგო, ვაი მე ისეც გაკეთებულია კლარა სერენას ბოლო გამოსახულება. ამ ნამუშევარს არ შემელია რო ხომე რაღაცა სენტიმენტები არ დამემართოს და რაღაცა თვალებზეც რამე არ მომადგეს. როგორ დახატა, როგორ გააკეთა და წარმოვიდგენ რა ემართებოდა რო უყურებდა ამ გოგოს. დაანგრია ბიჭი რა ამ ყველაფერმა რა. დაამძიმე იყო მისთვის. მაგრამ ენერგიას რა უყოს. იგი არ შეჩერდება, მithumetas რო შეკოთები მოდის. მის გარშემო ძალიან ბევრი ხალხი ირევა, მithumetas რო სახელოსნო შექმნა. მეფემ, უფრო ჰერცოგმა იგი აიყვანა კარის ხატვრად. იმდენი მოახერხა, რომ კარის ხატვარი არის, ოღონდ არ არის ბრიუსელში, არის ანტვერპენში, თავის ქალაქში. თავის შობლიურ ქალაქში, ფაქტობრივად შემიძლია პირდაპირ თქვა, თავის წინაპართა ქალაქში, ანტვერპენშია. ანტვერპენში ყიდულობს ტერიტორიებს, აშენებს ფაქტობრივად რომაული ტიპის ვილას, გრანდიოზულს, უკვე ფული გაჩნდა. მის სახელოსნოში უიწყებენ ასისტენტებად მუშაობას აურაცხელი საინტერესო ტიპები. და ზოგი გენიალური მხატვარი, მაგალითად ანტონის ვანდეიკი. ვინ არის ანტონის ვანდეიკი? ეს უნიჭიერესი, ყველაზე არტისტული პორტრეტის და მხატვარი. მე რე მთავარი მხატვარი ხდება ჩარლზ პირველის, ხო, აპარაკი არის სტიუარტის, ესე იგი მეფის. ამას საოცარი პორტრეტები შექმნა მეფისა და მეფის ოჯახისა. ეგერთი. მეორე ეს სნეიდერს, იორდანსი, ეს საოცარი მხატვრები და ან ბრეიგელ ხავერდოვანი, ეს დიდი ან ბრეიგელის
ვაჟი უფროსი ვაჟი იან პრეიგელ უფროსი ხავერდოვანი რომელიც პეიზაჟებს და ყვავილებს უკეთებს ნამუშევრებში აი ფაქტობრივად არტელია გრანდიოზული და მოდის და მოდის თქრიალით შეკოთები წარმოიდგინეთ საიდან არ მოდი იმიტომ ძალიან აი ძალიან მოქნილია ძალიან კარგია ურთიერთობაში და ამაში ამჩნევს რა თქმა უნდა იზაბელა აი ჰერცოგი დიდი ჰერცოგი ხო აი მისი ესპანური ფლანდრიისა და იტყვის რომ დაავალეს მას პოლიტიკური გადაწყვეტილებების მოგვარეს ფაქტურად ხდება მისი პიტერი გაგები ჩემო თქვა მისი აგენტი აგენტი და იწყება მისი დიპლომატიური აგენტორული საქმიანობა დიახ ხაი ჩვენი საუბრის ძირთად იდეას რო თამაშობთ გომარებს იგი არის პიტერი გაგებით დიპლომატიის დიპლომატისა და აგენტის ფუნქციებს ითავსებს და ამ თავისი მხატვრობასთან ერთად თან შეუძლია შეკოთებიც აიღოს ხო მას იგი წარმოადგენს ესპანეთის კარს ნიდერლანდებში კონკრეტულად ფლანდრიაში კონკრეტულად თავისი герцоგის დავალებით იგი ასრულებს გარკვეულ დიპლომატიურ მისიებს სხვადასხვა ქვეყნებში მინიმუმ 4 ევროპულ ქვეყანაში იგი მოძრაობს რომელი ახლა ლაპარაკი გაუჭირდება ურთიერთობა გაუჭირდება თუ რა თავიდან სხვა შორის ძალიან სკეპტიკურად უყურებდა მას ალბერტი герцоგი ალბერტი იმიტომ რომ ხატვარია რა უნდა გააკეთოს მაგრამ რო შეხვდა თვითონაც მიხვდა რომ გამაოგნებელად მოქნილი ადამიანია და სიმპათიით განიწყო ისეთი რომ მე ვაღარც ივიწყებდა ჩანაწერები არსებობდა იმიტომ შემიძლია თქვა და სწორედ ეს ადამიანი იწყებს ურთიერთობებს სხვადასხვა კართან აი პირველში რა თქმა უნდა იგი ჩადის ესპანეთში მადრიდში ჯერ გაიცნოს ფილიპე მესამეს მაგრამ შემდგომ უკვე კონტაქტში შედის უკვე ახალ მეფესთან ფილიპე მე-4 მის არაჩვევებ პორტრეტსაც დახატავს იქ მე კონტაქტში შედის ოლივარესთან ეს არის დე გუსმან ასე ძალიან მაღალი დონის იმპერიოში ასე ეთქვა მაღალი დონის იყო უფ რამდენი რამე მაქვს მოსაყოლე მაგრამ როგორ უნდა ჩავატიოთ ამ ერთ საათში არ ვიცი მოგეთ იქ ძალიან სერიოზული ურთიერთობა აქვს აი თავარ პრემიერ მინისტრთან ეს არის გრაფი ოლივარესი არენდობა მაგრამ ბოლოს ურთიერთობაში მიხვდება რომ უნდა ენდოს, იმიტომ რომ გამაოგნებლად დიპლომატიურია, მოქნილი და შეუულე ურთიერთობაში. თან რაღაცა გააკეთებინოს, თან დაგხატოს, ახლა როგორია, დაღადა კიდევაც. ისე თან პოლიტიკური იმას ჩაახოვს, შეგაბავს და გამუშავს და თან პორტრეტს დაგიხატავს. ისეც როგორც შენ კიდე რო იყო. თან ანუ თქო, მიცემ რაღაც ალეგორიულ, ან რაღაცა და მითოლოგიურ სიუჟეტს, ან რელიგიურ და ისეც თხლიშავს, რომ შეიძლება გაგიჟდე. ხო, მე დამავსგან, მე თქო, რომ უკვე ანტვერპენში ისეთი რელიგიური ციკლები გააკეთე, ტინტორად რო ვახსენე. იმის მასშტაბის, ეს დიაპაზონი გრანდიოზული, მე თუ მეტეს უყარს ეს პიდები დიაგონალზე გაშვებული კომპოზიცია, აი მაგალითად, ჯვარცმა ან გარდა მოხსდა, როგორია, ესე სტატიურად კი არ დგა. ყველა და ყველანი მოძრაობენ. სა ფერადოვნება გამაოგნებელი. შემდგომ და შემდგომ უკვე ამ ფერადოვნებაზე პიტერ გაგები ჭუეკეტება და დელაკრუას. ეს ჟენ უდიდეს კოლორის ფრანგული რომანტიზმისა. ამბობდა როგორ აკეთებს ამას. როგორ შეუულია რომ მისი ფერი ასე კაშკაშებდეს. აი თქვა რომ მინდა თეთრი მარგალიტი წინავდეს, ხო? რამდენი ფერი უნდა დავაყარო მას, რომ ეს აფწყიანა, აკიაფდეს და არ გამოდოდა რუბენსი 2-3 მონასმით. აი ეს არის ჯადოქრობა, აი ამ გენიალური მხატვრის და აი სწორედ აი ამდენი აი დინამიკა, ასეთი მოძრაობა და თანტვინი რაციონალური. გათვლა ვის რა უნდა უთხას, როგორ უნდა უთხას. სხვა შორის, თორსა მადრიდში იყო ჩასული, მაშინ ესპანური მხატვრები არავინ მოწონებია, მოეწონა ერთი ახალგაზრდა კაცი, დიეგო ველასკეს. ოხ, მაშინ იყო რომ შეუშთა ფილიპე მე-4-ს და უთხრა გაუშვი ეს ბიჭი იტალიაში. წავიდეს იტალიაში, მუ გააჩერე ფაქ მეფე. თან ამბობდა რომ ფილიპე მე-4-ს ამბობდა რომ კარგი ბიჭია, კეთილი ბიჭია, გახსნილი გონებისა, მოთხელს უშლიან თვითონ არისტოკრატები, მას ახშობენ, ახშობენ მის კეთილ სურვილებს და ახალ მიზნებს. მისი ესე რუბენსის შეგონებით აღმოჩნდა რომ ჩვენი ველასკესი უდიდესი ფერწერი რა თქმა უნდა იტალიაში იყო და ის კი ბევრი რამე იქა იყო. სხვა შორის მე მაქვს ამ უცნაური კაცთან ხავ დრო არ მაქვს მოგიყვება ბესიზმარში ყავს და ნახე ესენი ერთმანეთთან როგორ ურთიერთობენ და თქვენ მე გენახად მეჩვენებოდი რომ ნაღდი იყო. ნუ ესე ისეთ სიზმარი იყო ხედავდი თუ და მეზმარა არ ვიცი. მაგრამ ძალიან სასაცილო მდგომარეობაში კი აღმოჩნდა მეორე დღეს წიგში ვეზებდი იმ შეხვედრის ამბავს მაგრამ აღმოჩნდა რომ სიზმარში ყოფილა. დიახ ეს თავგადასავლები მაქვს მაგრამ ხამის დრო არ არის მე გვინდა პრობლემაა თუ გამოიყვებით. მოკეთ, იმის თქმა უნდა, ესე თამემართა რაღაცა, იმდენად შევედი ამ სამყაროში, რომ შევახოდრე შემწარმოსახოში, ესე იგი ველასკე, ისინი შეხვდნენ, მაგრამ ასე იყვნენ თუ არა და ერთმანეთ თუ ხატავდნენ, რა ვიცი ახლა. ეს სიზმარში ნახე, როგორ ხატავდა ველასკესი, თქვათ, რუბენსი და რუბენსი ველასკეს. აი ესეთი რაღაცა თამემართა სიზმარში. ოღონდ არ მეგონა რომ მეძინა თურმე გავახილე თვალი ციგზე დამძინებია. უჯვარდის ციგნი იყო თვალდაც მახსოვს. ხო, მოგეთ, იმის თქმა მეტად ეს იყო ძალიან საინტერესო რამ ხდებოდა და აი სწორედ ამის შემდეგ იწყება მოლაპარაკება სად
და გაგიკვირდება და ბრიტანეთთან, ინგლისთან, კონკრეტულად იგი ჩადის მეფესთან. ამ შემთხვევაში ლაპარაკი არის ჩარლზ პირველთან. იქ საოცრად დახვეწილი კაცია. ცოტა ენაბლუ, ცოტა შეზღუდული თავისი მოქმედებებში, მაგრამ გონიერი და დახვეწილი ადამიანია, მაგრამ ძალიან უჭირს რაღაც ამეთობას შიდა დაპირისპირება პურისტულ ასეთი ტრადიციულ პროტესტანტულ აგლიკანურ არისტოკრატიასთან ძალიან პრობლემებს უქმნის. ცოლად ყავს სხვადასხვა კარგი გოგო ყავს, ცოლად ეს არის მარია მედიჩის და საფრანგეთის მეფის ქალიშვილი, ეს არის ჰენრიეტა მარია და ბურბონ, ეს არის ანრი მეოთხისა და მარია დე მედიჩის ქალიშვილი. ესე იგი ფაქტიურად აი მასთან, ესე იგი ეს მისი დედოფალია ინგლისის და აი აქ სწორედ ცდილობს რაღაცად მოაგვაროს ურთიერთობა, რუბენსი ცდილობს მოაგვაროს ურთიერთობა ესპანეთსა, ჩრდილოეთ ნიდერლანდებს, რომელიც არის პირდაპირი გაგებით პროტესტანტული, და სამხრეთ ნიდერლანდებს შორის, ფლანდრია, რომელიც არის კათოლიკური. წარმოიდგინეთ, ესე იგი ნიდერლანდების ჩრდილოური, ესე იგი პროტესტანტული ნაწილის დაძლევა ცდილობს ინგლისური პროტესტანტული ეკლესიის პროტექტორატის საშუალებით, რომ ნიდერლანდები გაერთიანდეს, ოღონდ გაერთიანდეს, ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობა ჰქონდეს და ამავე დროს ჰქონდეს კარგი ურთიერთობა როგორც ინგლისთან, ბრიტანეთთან უკვე შეიძლება თქვა, ასევე ურთიერთობა ჰქონდეს ესპანეთთან და იყოს კათოლიკური. ყოველ შემთხვევაში ზე რელიგიური და ზე კონფესიური იქნება თუ არა, ეს ბოლომდე მას გათვლილი არ აქვს, მაგრამ ფაქტია, რომ აი ამ მოლაპარაკებაში რეალურად, რა თქმა უნდა, ტეხავენ პირდაპირ გაგებით გლეჯენ საფრანგეთის ფაქტორს. აი ხა ამაში ბუნებრივია, ხა ამას ვინ უყურებს, რა თქმა უნდა, ძალიან დაძაბული თვალი, რა თქმა უნდა, უყურებს კარდინალი რიშელიე. აუ, კარდინალი რიშელიე, როგორ უყურებს, ვინ დადის და დაძრება ინგლისსა, ნიდერლანდებსა, როგორც ესპანურ, ასე პროტესტანტულ ნიდერლანდებსა და ესპანეთს შორის. რა თქმა უნდა, ვიღაც მხატვარი, თან კარგი მხატვარი, ძლიერი მხატვარი, პიტერ პაულ რუბენსი. ო, ეს საინტერესოა, მით უმეტეს, რომ როგორც კი დაბრუნდება, იქ ისეთ საინტერესო ისტორია, ორი სიტყვით უნდა შევეხო. ესე იგი, ძალიან მძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდნენ, მან აღმოჩნდა ინგლისში ეს ბავშვები, ახალგაზრდები, რომლებიც იყვნენ კათოლიკეები, არაძლებდნენ საშუალებას, ოფიციალური წრეები, უმაღლესი განათლება და საერთოდ განათლება მიიღოთ უმაღლეს სკოლებში და საერთოდ რაზე იყო ლაპარაკი, ევროპაში მით უმეტეს არ უშვებდნენ, ევროპის მატერიკზე უფრო სწორედ კონკრეტულად, და მაშინ რუბენსმა დიპლომატიური სვლა ჩაიდინა, რომელიც შეთანხმებული იყო, რა თქმა უნდა, მეფესთან, მაგრამ დიპლომატიური სვლა იყო ძალიან ზე. უფრო მგონია, რომ, რა თქმა უნდა, ჰენრიეტა ეუხენიესთან, ჰენრიეტა მარიასთან, ეს დედოფალთან, მან იშვილა ეს ბავშვები დაახლოებით 23 ადამიანზე ლაპარაკი და წარმომიდგენია რუბენსის ლამაზი მაღალი კაცი, როგორც ჩამოყავს 23 ახალგაზრდა ესე ლუვენში, რომ მათ მიიღონ განათლება. წარმოუდგენელი რაღაცა, ლუვენის უნივერსიტეტი ხე მოგეხსენებათ, ევროპაში ეხაც კი ყველაზე ცნობილია. ასე რომ აი ესეთი რაღაცების გაკეთებული და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია თვითონ რუბენსისთვის, შეკვეთები. შეკვეთები მოდის და მოდის. ის კი არა, ხო დახატავს ეს საოცარ პორტრეტებს, იღა გამოსახულებები, ასე კომპოზიციები და შეკვეთას მიიღებს ვაითჰოლის, ესე იგი ასე მიიღებათა გრანდიოზული დარბაზის ჭერი და გაფორმება უნდა მოახდინოს, უნდა შეასრულოს ფანტასტიური რაღაცა, შეკვეთაქვს ასეთეს განდიდება სიუარტა ჯიჟისა და ჯილაგისა და მათი დინასტიისა და რა თქმა უნდა ყოფა მითოლოგიურ ჭრილში. შეკვეთა არის გრანდიოზული, მთელი ჭერი უნდა დამუშავდეს და ამას აკეთებს არაჩვეულებრივი ტემპერამენტის, ჩამოდის რა თქმა უნდა თავის სახლში ანტვერპენში, სადაც ფაქტობრივად მის სახელოს არც მეტი არც ნაკლები. ეს არის ღირსშესანიშნაობა, ზოგიერთ არქიტექტურულ თვალსაზრისით ხო ეს არის რაღაცა რომაულ ბაროკალური რაღაცა, რენესანსული რაღაც სასახლე, გრანდიოზული სახელოსნოთი თავის სხვა სხვა დონეზე სახელოსნოებით და სადაც მაყურებლები ზევიდან უყურებენ, როგორ მუშაობენ ეს გენიალური მხატვრები. თვითონ ესკიზს გააკეთებს, ხო, მხატვრებს მიუშვებს, ახლა ვინ ჩამოთვალე რამდენიმე მხეცი, ხო, და კიდევ არიან რამდენიმე ნაკლებად მხეცი და მაგარი მხატვარი, მაგრამ არაჩვეულებრივი ოსტატები არიან და ბოლოს თვითონ გადაივლის მონასმებს, გადაატარებს და ხელს მოაწერს პიეტრო პაოლო რუბენს. აუ, წარმოიდგინეთ რა, და სთან მიმოდიან მასთან რაღაც ადამიანები და სუსლობენ რაღაცა პორტრეტი და ახატინონ შეკვეთა. აი ფაქტობრივად მთელი წარმოება, როგორ არის არ ვიცი, როგორ აწყო ეს ყველაფერი და ამ დროს იღებს საოცარ შეკვეთას. ვისგან? მარია მედიჩისგან. დიახ, მარია მედიჩის პრობლემა აქვს თავისი ქვრის ანრი ნავარელის მოკვლის შემდეგ, ესე ვთქვათ, ეს საფრანგეთია. მისი ვაჟი, ესე იგი ლუი მე-13 უპირისპირდება თავის დედას
იმიტომ რომ მის უკან დგას კარდინალ რიშელიე, რიშელიე უკვე ახსენა მითუმეს ლაროშელის თემა. ამ კარგა დაამთავრა ლაროშელი პრობლემა იყო პროტესტანტული მომხსენებად იქა ჩtildeოთ ზღვის სანაპიროზე, ესე იგი რეალურად ბალტის სანაპიროზე, ესე იგი ინგლისთან მემართებით პრობლემა იყო საფრანგეთისთვის, აქ უკვე კარგად გააკეთა ეს საქმე ყველაფერი რიშელიემ და ამ დროს მარია მედიჩი, რომელსაც ხო დამავიწყებ თქვა, რომელსაც კარგად იცნობდა იგი მის ქორწილზე იყო ფლორენციაში, იყო ფლორენციელი მედიჩების ქალიშვილი გახლავთ მოგეხსენებათ მარია მედიჩი და იცნობდა ამ ქალს, რომელსაც მისი ქორწინება შედგა ოღონდ მეფის გარეშე, საქმროს გარეშე, ეგ ძალიან ნიშნობლივია და ჩავიდა იქ. სწორედ აი წარგზავნილი იყო მარია მედიჩი ხო რაღაცა დაპირისპირებულში იყო რიშელიესთან და სწორედ ჩათვალეს ამ შემთხვევაში ფლანდრის კარზე, ამ შემთხვევაში ბრიუსელში, რომ შეძლებელი იყო რაღაცნაირად საფრანგეთისთვის პატარა ეპსკირად პოლიტიკური თვალსაზრისით ის უნდა გააკეთებინა ეს თუ არა რუბენს. აი ხვდებით ხალხო რა მასშტაბზე ვლაპარაკობთ, ეს ფაქტია მთელი ევროპის შიდა პოლიტიკა და არა მარტო ევროპის, იმიტომ აქ ამერიკაც არის ჩართული ხო, იმიტომ ვინ რვის რა ტერიტორიებს ფლობთ ხო, იმპერიული სისტემებია ხო, სახელმწიფოების სისტემებია და ჩადის ესე იგი მარია მედიჩისთან, იმიტომ მარია მედიჩიმ გადაწყვეტილება მიიღო თამითობის ძიცოდა რუბენსი ვინიყო, რომ კი არის დაჩაგრულა განდევნილი, იმიტომ შვილმა იგი განდევნა რიშელიეს, ესე იგი ნორმალური, ესე იგი ადავარკა წინააღმდეგობის შედეგად დაუჯერა რიშელიეს, ესე იგი მისმა მეფემ უფრო სწორედ დაუჯერა და დედა განდევნა და ეხ დედა მხოვნა დაამტკიცოთ რომ ძლიერი ქალია და უნდა დაამტკიცოთ მხატვრობა და ვინ გააკეთებს ამას თუ არა რუბენსის ფუნჯი და რუბენსი ჩადის იქ. ეხლა რა თქმა უნდა აქ არის ნახევარი ბიზნესი რუბენსის, არტ ბიზნესი ხო და მეორე ნაწილი არის რა თქმა უნდა პოლიტიკა. თან აგენტურა, აგენტურული საქმე ჩავიდა თუ არა იყო ასეთი აბატი ჟანი დაახვედრა იქვე სასტუმროშივე რიშელიემ და გამოკითხა აბატმა ჟანმა, რომელიც იყო მისი მსტოვარი, რიშელიეს მსტოვარი. შენ აქ რატო ჩამოხვედიო, რა გინდაო? და ამან უთხრა შეკვეთა უნდა ავიღო მარია მედიჩისგან და ესე იგი დედა დედოფლისგან. ნუ მოკეთ იქ წავიდა საუბარი, რომ ეს ჯობია მალე დატოვა აქაურობა. მან პირობა მიცა, რომ მალე დატოვებდა, ხო ჯერ შეკვეთას აიღებდა. თუ თავის საქმე მან გააკეთა, პოლიტიკურად თქო და არაფერი გამოვიდა, მაგრამ სამაოდ შეიქმნა გრანდიოზული ციკლი მარია მედიჩის ცხოვრება. ეს არის მითოლოგიური, ალეგორიული, რა ვიცი, ფანტასმაგორია. 23 გრანდიოზული პარო, გრანდიოზული ლუქსემბურგის დარბაზისთვის უნდა გაკეთებულიყო, კიდევ ცალკე უნდა გაკეთებულიყო, მეგობრებო, ჰენრი ნავარელის, ესე იგი ეს არის მოგესა ბურბონები არიან ესენი, ეს იგი სხვა ხალხია, სხვა დინასტია და მე ისინი მოდიან, მისთვის უნდა გაკეთებულიყო კიდევ ცალკე გრანდიოზული ტიტულები, ეს ყველაფერი რა 23-ვე. დღეს ინახება ლუვრში, მესამე სართულზე. რო შეხვალ, თუ ძალიან არ გეზიზღება ამდენი ფერატონება და ამდენი პუტკუნა სხეული, ხო? ცოტა ხანს მაინც გაჩერდით და აღმოაჩენთ თქვენ აღმოჩენთ ფერწერის დამატყვევებელი, აი, რა დავარქა, ცუნამის წინაშე. გამაოგნებელი ამდენი ფიგურები. მარტო კომპოზიციები, სადღმერთები დაფრინავენ ადამიანებად ქცეული ღმერთები, ადამიანები ღმერთებად ქცეული, ხან დინარის სულები არიან, ხან ზღვის სულები არიან, მარტო შეხვედრა უნდა ნახო თქო მარსელში მარია მედიჩის ჩამბლა, მარია მედიჩის აღზრდა, რომელსაც აღზრდიან ეს იგი მინერვა და ბელონე. აი ესეთი რომაულ ბერძნული ღმერთები, თან ქრისტიანული შინაარსები, ნუ წარმოუდგენელია. მე იგივე თქვა, აი შეხვედრა თქვა მეფესთან, რომელთან მე წინასწარ დანიშნული იყო, როგორი ჯურის წერა უკვე თვითონ იმაში სენდენის ტაძარში, ხო? ეს როგორ რაფინავენ წარში არსებები და თან ეს ყველაფერი რა ხდება და ეს ისეთი ფერადოვნებაა, უნდა ნახოთ მეგობრებო, ეს რა არის? ოღონდ ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ამ სიმბოლოებით უნდა წავიკითხოთ. ამას აკეთებს არანორმალური ფერწერული ტალანტის მქონე მხატვარი. თან გრანდიოზული მასშტაბებია. მარტო აი წამოდი აი ამოდენა ტერფი წინა პლანზე და ისეთი შესრულებულია რომ გიკვირს როგორ მოერია ამას ადამიანის ხელი. მესმის რა თქვა ასისტენტი ეხმარება, მაგრამ ამას ხო ეს აკეთებს, ეს გენიალური კაცი. პოლიტიკური თვალსაზრისით არ შედგა მოლაპარაკება, მაგრამ შედგა სახელმწიფო თვალსაზრისით. ბოლომდე ყველაფერი არ დასრულა, აი ჰენრი ნავარელის, ჰენრი მეოთხე, აი ბოლომდე ის ციკლი არ დამხო, სამი სურათი შესრულა იქ და თლიანში 23-ია, ეს გრანდიოზულია, ეს ცალკე უნდა ნახოთ, მაგრამ უკვე შინაგანი სისავსე ამ დიდი ქმნილებისგან, აი ეს განცდა სისავსისა და გრანდიოზულობისა და პიდაპირ, აი ბაროკალური აღვერახსნილობისა ბჭყალებში რა თქმა უნდა, აქ ნამდვილად გაქვთ.
წარმოუდგენელი აურაცხელი პორტრეტები, აურაცხელი, ვინ არ უკეთებს პორტრეტებს, ხო? ფაქტიოდ ხალხი ეძებს მასთან კონტაქტს. მეფე იქნება, პრინცი იქნება, როგორც იქნება და თვითონ 53 წლისას მოყავს ცოლი. მის ცხოვრებაში ახალი რაღაც სუნთქვა იწყება. ეს არის მისი ცოლის, გარდაცვლილი ცოლის, შორეული, არც თუ ისე შორეული, ბიძაშვილის შვილია, ელენ ფორმან. 53 წლის კაცს მოყავს 17-18 წლის გოგოცოლა ელენ ფორმან. ცოტა არ იყოს, 17-ად დიდი გასხოვობა, მაგრამ იგი ბედნიერია. ელენი აღმოჩნდა ძალიან მოგრძალებული, ძალიან საყვარელი და ზუსტად ისეთი ქალი, რომელიც მისთვის არის იდეალური. მე ხა ხო დეტალებს ყველა დამუშავებზე ვერ მოგიყვებით, მაგრამ სულ ამხატავს ამ გოგოს. სულ ხატავს, იმიტომ რომ მისი ეს ხორცი, სხეული, ფორმები, ცოტა ცელულიტიანი თქვათ, ბარძაყები, კერდი, ხო პატარა და მრგვალი, მოქნილი და ეს ცახე, ყველაზე მეტად მისთვის არის მომხიბლელი და ყველაზე მეტად გიჟდება რა თქმა უნდა, ქალის კანის ფერზე. კანი, კანი როგორი იქნება? ვარდისფერი, თეთრი, ოქროსფერი თმები, ამას თუ გაუთავებ და ხორცი, ხორცელის სიამოვნება და გარშემო ეს ყვავის ყველაფერი, რამდენი რამე უძღნა თქვა იგივე სიყვარულის ბაღში გასეირნება და თავარი ნამუშევარი მისი როლის ელენს მე უძღნა მას, ეს არის შავი ქურქი, ქალი ქურქით ელენი დგას, ეს უნდა ყოფილიყო ინტიმური ოთახისთვის, კარგად არ გამოსულიყო, ხო? თითქმის შიშველი, მხოლოდ შავი ქურქი აქვს მოსხმული, თავისეთი ხორციანი მკერდით, სხეულით, ბარძაყებით, მუხლისთავებით, სხვათაშორის ოდაგრის დაზიანებული, იყო დიდი იყო თანად და ცოტა მძიმე იყო, ასე იგი ცერებით, ფეხის ცერებით და რა თქმა უნდა ვნებიანი თვალებით, ეს გააკეთა მან, საოცარი პორტრეტებია, გამოსახულებები, ბავშვები, ხუთი ბავშვი გაუჩინა, აქედან სამი გადარჩა, კიდევ ერთი კლარა შეეძინა, ნუ სასახლე იყიდა. ქალა გარეთ სასახლე ჰქონდა თავისთავად, თან ცხენი ყავდა, ცხენ მთელი რემა ყავდა ცხენების, შეიძლება ასე თქვა, საჯინიბო ჰქონდა უფრო და რემა ცხენების, არ ვარგი ვარ მაგ საქმეში, ეხა კიდევ გამოჩნდა, ესე საჯინიბო ჰქონდა და საუკეთესო ცხენები ყავდა და ძალიან ბევრი წერს, რომ ოდესაც თავის აგარაკიდან სასახლიდან რო ბრუნდებოდა ხოლმე, ხო ცხენზე ამხედრებული, ასეთი რაინდივით შემოვიდოდა არისტოკრატები, თვითონ ხო არისტოკრატი არა მიცეს ეს წოდება, მაგრამ მაინც არის ყო არისტოკრატი, ხო და ცხენით შემოვიდოდა ხოლმე თავის მოსასხამით, თავის ქუდით და შემოვიდოდა, მაგრამ დაავადება ეს საოცარი დაავადება თირკმელების პოდაგრის ფორმით, ძალიან მძიმე ფორმის დაავადება ჰქონდა, ეს მას ეს აწვალებდა, მაგრამ ბოლოს ძალიან ბევრს მუშაობდა, პეიზაჟებს აკეთებდა. შეკვეთები კი ბატონო, ეს იგი აი ხორცი მხატრობა თავისთავად საზოგადოებას უყვარდა, რამდენსაც გარშემო შიმშილი და უბედურება იყო და ომი იყო და დაპირისპირება, ამდენად უნდოდათ უფრო მეტი მარცხარი ხელოვნების ხილვა თავიანთ სასახლეებსა და ათქვათ დავარქვა დარბაზებში, მაგრამ თვითონ მას აი პატრიოტული ელემენტი გაიღვიძა, აი პეიზაჟზე გააქვს ხალხური სცენები. იან ბრეიგელ უფროსის, აი დიდი ბრეიგელის სული გაჩნდა მასთან. თითქოს აი სადაც სუგერიუსის სული, ხო, ბაროკალური ხელოვნების აყვავებისა და მისი ცაცხლოვანი ფერწერისა, თითქოს აი პეიზაჟებში განიბნა. პეიზაჟებს ხატავდა ბოლოს. და ბოლოს 63-64 წლის ასაკში გარდაიცვალა. გარდაიცვალა როგორც ბედნიერი ადამიანი, როგორც დიდი მხატვარი, ბაროკოს სახე, წყინვალება, ოქროსფერი მხატვარი, სიცოცხლის მხატვარი, პოლიტიკური მონსტრი, დიპლომატიის ვეფხვი, პირდაპირ შემიძლია თქვა, და რაც ამრია, ბედნიერი მამაკაცი. დღეს ამით დაგემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.